ასე გამოიყურება ადგილი, რომელმაც ყველაზე ლამაზი აივნის წოდება დაიმსახურა. გამარჯვება ქუთაისელმა ქალბატონმა ფათი გრიგოლავამ კონკურსის სუფთა რეგიონის ერთ-ერთ ნომინაციაში მოიპოვა. ქალბატონი ფათი ქუთაისში წმინდა სამების ქუჩაზე ცხოვრობს. მას ყვავილების ულამაზესი კოლექცია აქვს. რამოდენიმე ჯერ საზღვარგარეთ ნამყოფი და იქ რომ გადაბიბინებული ეს აივნები, გადაყვავილებული, მაგრამ ვკითხულობდი როგორ აყვავილებთ ამ ყვავილებს, სულ ყვავილებს, მუდმივად ყვავილებს. საბერძნეთში ახლა თბილი ჰავა არის, შედარებით შეიძლება, მაგრამ რა ვიცი, იქედან მოყოლებული მომწონდა და ნელა ერთბაშად ნამდვილად არა, ძართული ადამიანი რა ვიცი, ახლა რთული არაფერი არა, როცა ფინანს ეს არის უბრალოდ ჩვეულებრივ ერთი კალბატონ ლამაზი სურვილი, რომელიც მილამაზებდა ჩემ ცხოვრებას. ყველაფერი კაქტუსების სიყვარულით დაიწყო. შემდეგ ცდილობდა აივანი რაც შეიძლება მეტი ყვავილით გაელამაზებინა. ამბობს, რომ თითოეულ მათგანს განსხვავებული მოვლა და მოფერება სჭირდება. რაღაცა ხობივით გამიჩნდა და მოდი ყველანაირი ცოტა პატარა თან ახლა მე უკვე პატარასაც აღარ ყვაყოფილდებოდი, დიდი არა გაქვს, ვეკითხებოდი რომ ირჩივარის დიდი ყვავილი, დიდი მიდა ვულისულ ვცდილობ დამხმარეც მყავს, იმიტომ რომ უკვე იმდენი ყვავილია, ცოტა რთული არის მარტო ერთი ადამიანის ხელიდან, მაგრამ ხან აი დილა რო გათენდება, ზაფხული ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ კარგი ამინდი რო არის და რო გათენდება და თინაც რომ მომაკითხავს და თინა ქვია იმ ქალბატონს, ვისაც მიწა მოაქვს, გადამარგვინებს, გადმომარგვინებს ამ ყველაფერს, ჭირდება მიწის ცვლა, რაღაცები ჭირდება, ბევრი ხელი ჭირდება ძალიან. როგორ ჩვილებს ჭირდება მოვლა, ისე ჭირდება ამათაც თუ აი მაგალითად ეს ეგი არის ბარაქისხე, ხო? და ფერება ჭირდება. თუ არ მოეფერები, შეიძლება გაბრაზდეს ისე, რომ სულ ჩამოყაროს ფოთლები. 400-მდე ქოთნის ყვავილი აქვს. მათთან ურთიერთობას დროის უმეტეს ნაწილს უთმობს. მისი ყვავილები ყველასგან აღფრთოვანებასა და მოწონებას იმსახურებს. როვიდა ინახავდა მანქანის მოკითხულს, კიდე ყვავილი მოგაქვს და ტაქსის მძღოლებმა, რამოდენიმე ტაქსის მძღოლებს ახლა მეც არიან ნაცნობები და მიყავარ და მოყავ. ყველა მიცის. იმათ რომ გამოატანო სახლის ისია მოიტანებენ და დებენეზურს წავი. ამბობს, რომ ყვავილებთან ურთიერთობა საუკეთესო თერაპიაა. მათი მოვლის დროს არათუ იღლება პირიქით, დიდ ენერგიას იღებს. მომავალში ალბათ გავაგრძელებ ჩვეულებრივად, თურმე და ძალიან კარგი ყოფილა, რომ ეს სასარგებლო საქმეს აკეთებ, ხო? მარტო გარდა იმისა, რომ თვალს უხარია, თვალს მოწონს სიამოვნებს, თან რა ხდება, იცი, ვაიმე რა კარგია ხა. ვაიმე რა კარგია ზღურზე, შეიძლება მდელი ყვავილი ვერ შეიძლება ადამიანმა, ხო? მაგრამ მაგიც სიამოვნებს რაღაცნაირად, აი ჩემი სტიმულიც არის. ვაიმე ყველას მოწოს და ყველა რო ძალიან ემოციებში ვარ და ჩემ ყვავილებს ძა. აი შვილები რო ჰყავს კარგი და ყველას მოწოს და ყველა ემოციებს გადმოცემ შენი შვილის სიკარკეს, ხო გიხარია? აი ისე ეს ჩემი ყვავილები არის. ყველაზე ლამაზი აივნის ნომინაციაში გამარჯვება ქალბატონი ფატისთვის, როგორც თავად ამბობს, დიდი სტიმული იყო. კონკურსი სუფთა რეგიონის გამარჯვებულების სიგელებით დააჯილდოვეს. ქეთი გელაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის.